Kısmet. Alo. Kısmet ete çıkardı. Sağam şeyde biz ki o Şöyle satan bakalım fotoğraf. kasko diyez. Hiç az kadar. Dedim var mı? Dedim var mı? El çeki tramaks. Ekle siz tane şey. Rekor İyi kamini sen de öğretmiş. akşam bir trastik sop. Verga mıydı kalbatonu? Ekle siz ezos karet kuçaşı çuhevit gaz. Moğuz esrike bu adgilet bekşilat kısebze ubnebşi. Maga sen de akşam bir trastik sop. Ezekiel, ეკლესიის გარეთ რა დგას რა თქვით? ჯვრები. ჯვრები, ხო. კი ბატონო, ეს დიახ. არის ხოლმე კითხვა? დიახ. გასაგებია. ჯვარი სადაც არ უნდა იყოს, ბატონო, მე არც მაგ სახლში არ ვარ, კომპეტენტური, მაგრამ ასე მომივიდა უცხო თავში, რომ გზებზე ხო დგას. ჩვენ ხო ვატარებთ ჯვარს? რა ჯვარს კი არ უნდა გაურბოდეთ, პირიქით უნდა მივეწოდეთ ჯვრისკენ. ხო წარმოგიდგენთ რა მნიშვნელობა აქვს ეკლესიის გარეთ იდგება თუ შიგნით ჯვარი ჯვარია, ეს არის რა ჩვენი ხსნის იარაღი და ბოროტისგან თავდაცვის იარაღი. ორად მე კიდევ უფრო განმარტებას გავაკეთებ იმის თაობაზე, რომ მამა გაბრიელმა დაგვიტოვა ცნობად, რომ ვინ ჯვარს არ ატარებს, ის უფალთან წარდგომის შემთხვევაში პირდაპირ გზავნება, ასე ვთქვათ, ყოველგვარი განკითხვის გარეშე. თუ ადამიანი ჯვართან ასეთი კითხვებით არის და გულზე არც ერთ შემთხვევაში ჯვარი არ მოიხსნათო, არავითარ ბატონო? კი ბატონო, ეს არის ჩემი პასუხი.